Respublicalta de Democrate eronuli convenție bidasrulebulia prezidentobis candidatebi kampaniaši aktiurad arien chartulni da pirveli sa prezidento debatebis tin tavianti gzavnilebis amomrchelistvis gatsnobas tsdiloben. Pikrob am ori candidatis khmaurian debatebs unda davelodot. Jennifer Merchia, საზოგადოებრივი კვლევების უნივერსიტეტის კომუნიკაციების პროფესორი ამბობს, რომ ტრამპიც და ბაიდენიც მებრძოლები არიან. Ის არ ერიდება დებატებისას მოწინააღმდეგის დაცინვას, თუ მათ ბულინგს. Ის ამას 2016 წელსაც აკეთებდა. Რაც შეეხება ჯო ბაიდენს, მას პოლიტიკური დებატების მეტი გამოცდილება აქვს. Ჩვენ ნახეთ ბაიდენის დებატები 2012 წელს, რომელიც გავდა ტრამპის სტილსაც. Მან პოლ რაიენს მის მეტოქეს დასცინა კიდეც. Mas n-amdula ce uțile am trecut de Lebis განმავლობაში დებატების მთავარი ფორმატი კვლავ უცვლელია. Კანდიდატებმა მოდერატორის შეკითხვებს უნდა უპასუხონ. Სინამდვილეში ორივე კანდიდატის ერთმანეთის პირისპირ მოსმენა ძალიან ინფორმატიულია. Მოისმინო როგორ საუბრობენ, როგორ ტონს არჩევენ. Ასევე გაიგო მათი პოლიტიკის მიდგომების შესახებ. Ეს მათ საშუალებას აძლევს ერთმანეთი პირისპირაც დაადანაშაულონ და თავიც დაიცვან, თუ გაიმართლონ. ჯონ კოჰი, ვანდერბილტის უნივერსიტეტის დებატების დირექტორი ამბობს, რომ პრესკონფერენციის მსგავსი პასუხების მიღმა დებატების ევოლუციაც უნდა მოხდეს. Debatebi unda იწყებოდეს სიტუაციის პრობლემის აღწერით. Შემდეგ კი მიეცეთ მათ 30 წუთი იმისთვის, რომ შეხვდნენ კონსულტანტებს, მრჩევლებს, ვისაც საჭიროა დავთხოვოთ მათ, დაბრუნდნენ კონკრეტული პოზიციით და მისი განმარტებით. Debatebi კი იქნება იმის შესახებ, რამდენად კარგია ეს გადაწყვეტილებები და რატომ და როგორ მივიდნენ ამ გამოსავლამდე. 2016 წლის კამპანიისას პირველ საპრეზიდენტო დებატებს 84 მილიონი ამერიკელი უყურებდა, თუმცა რამდენად ცვლის დებატები მათ შეხედულებებს, კვლავ სადავოა. Beurma kulava machuena, rom debatebi ekhmareba amomrchevels tavi gaigiba im kandidatsa, romelsats isedats emkhrobian. Es sashualebas azlevs mat dainakhon isini, vistan saerto pozitsiasats iziareben, tumtsa bevri mtkitsebuleba imisa, rom debatebi amomrchevlis mosazrebas tsulis ar arsebobs. Imistvis rom am debatebs iseti gavlena khkondes, rogorits saqiroa, mat maqurebel, mat gakhsnile gonebita da pasukhisvgeblobit unda usminos. Ius კვლევების ცენტრის თანახმად 2016 წელს ამომრჩეველთა 10% ამბობდა, რომ გადაწყვეტილება სწორედ დებატების ყურების ან მის შემდეგ მიიღო.